აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მომსახურების სააგენტოსა და აფხაზეთის მხატვართა კავშირის ინიციატივით 2025 წლის შემაჯამებელმა გამოფენამ ერთ სივრცეში მოუყარა თავი 30 შემოქმედს. ეს ის მხატვრები არიან, რომლებმაც მთელი წლის განმავლობაში ღია ცის ქვეშ პლენერებზე მუშაობისას ბუნების სილამაზე ტილოზე გადაიტანეს. მინდა მიულოცო ჩვენ მხატვრებს, განსაკუთრებით მხატვრებს აფხაზეთიდან, აი საოცარი გამოფენა, ეს საოცარი ნამუშევრების გამოფენა, რომელიც არის ერთ-ერთი აღსანიშნავი, რომ მთელი წლის, ესე ვთქვათ, შრომა პრაქტიკულად ჩვენი სხვადასხვა მხატვრების აფხაზეთიდან, მათ შორის ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსული მხატვრების ნამუშევრებიც არის გამოფენილი და მადლობა საქართველოს მხატვართა კავშირს, რომელიც აძლევს ჩვენს მხატვრებს შესაძლებლობას ისარგებლონ ამ სივრცით და სხვადასხვა გამოფენებით და შესაძლებლობებით, რაშიც ჩვენ ყოველთვის მხარს დაუჭერთ. ეს გამოფენა არის შემაჯამებელი. არაერთი გამოფენა გავაკეთეთ ჩვენ წელიწად ნახევარში, რაც მე ვარ თავმჯდომარე მხატვართა კავშირის, პლენერები და კიდე ბევრი რაღაც სხვა გამოფენები გვქონდა. გასვლითი 2025 წელი იყო მართლა კარგი წელი მხატვრების. გამოფენილი ნამუშევრები ერთგვარი გზავნილი და მტკიცებულებაა იმისა, რომ ხელოვნება საზღვრებს შლის და აფხაზეთს ჩვენს მეხსიერებაში მუდამ აცოცხლებს. ყოველი შტრიხი მონატრების, ძიებისა და იმედის ფერებია, რომელიც დღეს ფართო აუდიტორიის წინაშე წარსდგა. დღევანდელი დღე რასაკვირველია ნებისმიერი მხატვრისთვის ეს არის ბედნიერება. ჩვენ ვართ უძველესი კულტურული ფესვებიდან წამოსული ერი. აქედან გამომდინარე კულტურას ჭირდება გაფრთხილება და აუცილებლად კულტურის გარეშე ვერ იარსებებს საქართველო. ძალიან საინტერესო, ემოციური, დატვირთული გამოფენაა. ნამუშევრებიდან ნამდვილად იგრძნობა ნოსტალგია, სიყვარული. დღეს მაქვს წარმოდგენილი ორი ნამუშევარი და არა მარტო დღეს, ზოგადად ჩემს ნამუშევრებში ყოველთვის იკითხება აფხაზეთის მიმართ, ასე ვთქვათ, სიყვარული, ემოცია და ესე ლეიტმოტივად ყოველთვის გასდევს ხოლმე თან. მგონია, რომ მსგავსი სტილის გამოფენები არის ძალიან აუცილებელი მხატვრებისთვის. ღონისძიების დასასრულს მხატვრებს სერტიფიკატები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ, თუმცა მთავარი ჯილდო მაინც ის ემოციაა, რომელიც გალერეაში მოსულმა თითოეულმა სტუმარმა თან გაიყოლა.